დაყადაღებული ფონდებისა და ორგანიზაციების ნაწილს ჯერჯერობით საგამოძიებო უწყების განჩინება არ მიუღია. ისევ როგორც არ მიუღია კონკრეტული დასაბუთებული განმარტება, რატომ შეფასდა მათი ქველმოქმედება სამართალდარღვევად. გუშინდლამდე ადამიანის უფლებათა სახლი აგრძელებდა მშვიდობიანი მანიფესტანტების ჯარიმების გადახდას, მათ შორის საშემოსავლოსაც ვიხდიდით ხაზინაში. შესაბამისად ამაში არაფერი უკანონო არ არის. ეს იყო საშუალება, რომ ადამიანები, რომლებსაც დეკემბრის შემდეგ დრაკონული კანონმდებლობა გვაქვს დაჯარიმების მხრივ და ხელფას არ ვიცი რამდენჯერ აღემატება ხო თითო პირის ჯარიმის ოდენობა. ეს იყო საშუალება, რომ ასე ვთქვათ, ერთმანეთს გვერდს ჩამოვდგომოდით და არ შეჩერებულიყო უწყვეტი პროტესტი. არანაირი კანონის ფარგლებიდან არ გადის ჯარიმების გადახდა მშვიდობიანი დემონსტრანტებისთვის. კონსტიტუციიდან გავიდა ირაკლი კობახიძე, როდესაც მან უარი თქვა საქართველოს ევროპულ მომავალზე, რაც ჩვენს კონსტიტუციაში არის ჩაწერილი. კონსტიტუციიდან გავიდა ქართული ოცნების რეჟიმი, როდესაც ნიღბიანი უსახო პოლიციელები აწამებდნენ ყველას თვალწინ ადამიანებს. ეს არის კლასიკური სახელმძღვანელო ავტორიტარული რეჟიმის, როდესაც ბევრი სხვადასხვა რეპრესიული ერთი კანონმდებლობა სხედავთ და მეორე მხრივ თქვათ, ესეთი რეპრესიული ზომებია, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის, როგორც არის ადამიანის უფლებათა სახლი, ანგარიშების დაყადაღება.